სალამი მეგობრებო და ხელადაც გულე გადავიღო ვიდეო და დავარქვა ეს ვიდეოს სახელი ესეთი ნუ გაიმეორებთ ჩემ შეცდომებს ნამდვილად ესე იგი მე ვიდეოებში ყველას ვასწავლიდი რომ არ ჩადოთ ტელეფული ერთ პროექტში თქვა ნუ ეს პროექტში არ უნდა ჩაგვედო ერთი ფული მქონდა ამაც გადაღებული ერთი ორი ვიდეო სამწუხაროდ სხვას ვასწავლიდი და მე თვითონ შევწდი ვინც ხომ ალბათ იცით ბევრმა და ბევრმა დავკარგეთ ხეშობიანში ჩვენი თანხები, ჩვენი საქსრები ასე რომ ვთქვათ და თავისთავად იყო ესე იგი ის დანაკლისი ჩვენთვის შემოსავალი და მე ასე რომ ვთქვათ სხვა სწავლი მიჩადებთ მეთქი ეს პროექტი ფულს და მე თვითონ დამემართა ესე რომ თითქმის 90% მქონდა ჩადობილი ესე იგი ხეშობიანში თანხის და მიახლოებით 10-15% დანაწილებული როს იძებს სხვადასხვა საიტებზე და როან ქონა და ესე უკვე ეს არ დაეტყობოდა ჩემ ბიუჯეტს ეს ხეშოგიანის დაკლება ნამდვილად ანუ ხეშოგიანის გასკამება აღარ დაეტყობოდა ჩემ ბიუჯეტს რო გავუკეთებ ესე იგი ესე როგორც მე გასწავლი თქვენს და სამწუხაროდ მეც მოხდი ხაპანში და ჩავდე უმეტესი თანხა ხეშოგიანზე დააცი რომ არ გამიმეორებთ ესე იცოდეთ რომ როცა აპირებთ თანხი ჩადებას თუნდაც იყოს სიტყვაზე ეს $20 ჯობია ეს $20 და ვანაზლებთ სიტყვაზე 20 საიზე $5 ჩადოთ ან სიტყვაზე თუდოთ $10 რომ დავანაზლოთ ეს ფული მინიმუმ 3 საიზე მაინც და ჩავდოთ $30-$30 სიტყვაზე 3 საიზე და $1 რომელიმე კიდევ სხვა საიზე ესე ჯობია იმიტომ რომ უყურებთ აგებს ხეშობიანის გასკამებას მოყვა ტოპმაინის მიყვა SLT მაინის გასკამდა ტოპმაინის გასკამდა ამ ბოლო დროს ხეშობიანის კიდევ იყო PTC მაინის ის გასკამდა რომ იმას არ უმუშავებია დიდხანს და ასე შემდეგ ამიტომ ნუ გავიმეორებთ ისე ჩემ შემოსტომებს და ჩემ შემოსტომებს ნუ გავიმეორებთ ამიტომ კიდევ გასწავლით და თავისთავად მე შემოსტომებზე სწავლობ ადამიანი ამიტომ ჩავდოთ ესე იგი ფული ყოველთვის დავანაწილოთ რა თანხაც არ უნდა იყოს ნუ ახლა $1 და $2 აღარ დანაწილება უნდა თავისთავად ეს მინიმალური როცა საიზის თავისთავად უნდა ჩავდოთ და უნდა ვიყიდოთ მინიმალური იმიტომ არის ესე საიტები სადაც მინიმალური არის მაგალითად $6 და როგორც სწრაფიზე და იქ უკვე მეტ ნაკლებს ვერ ჩავდოთ ამიტომ მინიმალურზე არ ამაქვს საუბარი უბრალოდ დავიცადოთ რომ ჩვენი თანხები გადავანაწილოთ სხვადასხვა საიტებს ახლა კი განახეთ ვიდეოს ბოლოს რადარა საიტებზე დამჭა ხეშობიანის შემდეგ ეს ასე რომ ვთქვათ ფული საიდან შემომდის და თავისთავად ამ საიტების ლინკებს დავტოვებ კომოდ აღწერაში ეს არის ბიცრაპიდი აქედან შემომდის ახლა ამ ტიპი ყველაზე დიდი თანხა აი აქ მაქვს როგორც უყურებთ ნუ გავიდა დღეს თანხა გამოვიდა აქ მაქვს როგორც უყურებთ 280 17 კილო ხეში და დღეში მერიცხება ესე იგი დოლარი და 30 ნუ თვეში მერიცხება სადღაც $35-ამდე აი ვნახოთ უცებ თვეში რამდენი მერიცხება მეც მაინტერესებს იქნებ ხეშოგიანიდან რომ ვალი და მე ამან მაინც იმუშავოს წლის ბოლომდე და გამასტუმრებიოს ის ვალი არა აქ არა შემიშალა payment calculator სწორად ვიყავით payment calculator-ში. თვეში შემომდის ესე იგი $39, ну არის ძალიან კარგი, ამან რომ იმუშავოს ეს პრომდე, ხეშობიანის გამოდადები ვარს გამასტუმრებიებს, ასე რომ თქვა, ну ალბათ ცოტა თუმცა შემოგვეულო ბანკიდან უნდა აღებული ფული და ჩადებული მქონდა ხეშობიანში, ну აქედან შემომდის $35 თვეში. კიდევ შემომდის ხეშფლეერიდან, ხეშფლეერი როგორც ციხდის ძალიან ცოტას დღეს გამოვიტანე ხეშფლეერიდან რაც ქონდა ასე ვთქვათ, ну ეფერიუმზე არაუშავს აქ იქ ცოტა პროცენტი ნორმალული ნორმალული ასე ვთქვათ ხუთეში ჩვენ თანხას უზრუნოთ და შემდეგ გავდივართ მოგებაში იმ შემთხვევაში თუ როგორც უყურებთ თანხა გავიტანე დღეს იმიტომ არის ასე ჩამოვარდა ეთერიუმს გავიტანე ორჯერ ეთერიუმი მაქვს აგერ ექსმოზე ექსპოს მისამართად დავტოვე კვირით აღწერაში ისე მაქ ექსმოზე საერთოდ გადაღებული ვიდეო მგონი აგერ როგორც უყურებთ ეთერიუმი მაქვს უკვე ну ეს არაცა როგორც უყურებთ ისე 11 მილიონი
და ნუ ბიტკოინები მანინზე გავიტანე. ნუ ბიტკოინს ყიდო აქ. ამის ყიდვა ნამდვილად არ ღირს, არ გიჩვით არავის არ იყიდოთ, იმიტომ რომ აქ ძალიან ცოტა პროცენტობაა, თითქმის ჩვენი თანხის გამომუშავებას უნდებით 10 თვე, მეტი თუ არა და ეს ეთერეუმის ყიდვას ნამდვილად გიჩვით, თუ აპირებთ ეთერეუმის, ესე იგი კილოხეშების ყიდვას ნამდვილად იყიდეთ აქ, ყველაზე კარგი არის. ანიერ წერია მაგალითად. მე მაქვს 2 ესე კილოჰეში ეთერეუმზე ნაყიდი, ა 4 კილოჰეში მაქვს როგორც უყურებთ ნაყიდი. და ესე იგი ერთ წელიწადში გამოვიდან 14 აქ არის ერთწლიანი კონტრაქტი $14. ნუ გავაორმაგებ წელიწადში თანხას ვაორმაგებ. იმ შემთხვევაში თუ ეთერეუმის ფასი აიწევს და გავაორმაგდება ან გასამაგდება თავისთავად ჩვენი თანხების გასამაგდება და გავაორმაგდება, ამიტომ ეთერეუმის მინახავ აქ დაარქვაჯა, ველოდები მინახავთ მომავალში საფასი იქნება და გავყიდი შემდეგ. კიდევ მაქვს ესე იგი Skyhex-ი მაქვს. ხოდაშორის ეს არის ძალიან კარგი საიტი, აქ უკვე რომ აიწია ესე იგი კურსმა რომ აიწია ბიტკოინის კურსმა გამომუშავებას უკვე ჩვენთან ხარ ვიბრუნებს ამ თვეში რომ იცოდეთ, აქედანაც გამოდის თანხა ავტომატურად, აქ უკვე მაქვს ესე იგი 500 მეგაჰეში, 503 მეგაჰეში და დღეს ყოველ დღე მერიცხება 16000, აქ არის 100000 მინიმალური და ავტომატურად გამოდის ჩემანგარიზე. მაქაც ცოტა მაქვს ასე ვთქვათ კაპიკები მაქვს, დიდი არაფერი. მიახლოებით 500 ლარი გამოდის თვეში, ცოტა მეტი. კიდევ მაქვს ესე იგი ამ საიტზე ბიტკოინ მანინგზე, ეს არის სხვადასხვა აქ ნორმალური პროცენტობა აქვს, არც ძალიან დიდი, არც ძალიან პატარა. საიტი ჩემი ასეთი მუშაობს, იმიტომ რომ დიდი პროცენტობა არ აქვს. აქვს ჩვეულებრივი საშუალო სტანდარტული პროცენტობა, მიახლოებით თვეში 20%. პლუს აქვს დამატებული აქ ესე იგი თამაშები, ну от пресები, а модис რაღაც საჭუპები, ნახოთ რა ამოვა, მოდი გავხსნათ. აი, 8-ზე გამრავლდა ესე იგი ჩემი ტერა X-ები და გამომიტო 458 სატოში და დაემატა აი აქ. Ну აქ ამოდის ზოგჯერ თვითონ ტერა X-ები ერთი დღე საჭუპრად. ასე რომ ვთქვათ, ну ეს საიტი ჩემი ასეთი მუშაობს, იმიტომ რომ ზრმაზერუსინდობა რა აქვს, არსად არ გაიქცევა, აი ჩემი ასე ესეთია. Ну როგორც უყურებთ, ან მე სხვა საიტებში ვეფული არ მაქვს ჩადებილი. აქვს მარტო ამ დაგანახეთ ამ საიტებში, მიახლოებით თვეში შემონდის ვისრაპიდან თვეში შემონდის ესე იგი $19 მთლიანობაში შემონდის სულ სადღაც $45-ამდე ამ ყველა საიტებიდან და მარტო ესე იგი ხეშობიანი რო გამიუკვთა, ხეშობიანიდან შემოდიოდა $150 უკვე, ინფლაციის მქონდა იქ ვიყიდე კიდევ და ამათ ლოჰეშები ვიდეოს გადაღება რა მოასწარეს ამ დუხაროთ და გაუკთა და დაიგარკა ჩემი ფული და ესე იგი თქვენი ფულიც, ვისაც ქონდა ჩადოვილი თავისთავად არის საფუძვაროთ, ნუ ახსვისანთ მუშაობას თავისთავად ვაგზელებთ და ამიტომ აქ ჩერდებით ისეთ საქმე ალბათ ვის თქვენა რომ ხანდავთ და ხან დავგარკავთ ფულს ხან მოვიგებთ, მაგრამ ისე უნდა დაქნათ და აღარ უნდა უშვათ ჩემი შეცდომები და მეც აღარ უნდა უშვა ეს ჩემი შეცდომა რომ აღარ დავგარკვეთ 101-ანად ფული და დავანაზიროთ სხვადასხვა საიტებზე და ყველას გისურვებთ წარმატებებს ჩვენ საქმიანობაში, ახლა იქ გემშვიდობებით, აბატრებით, მოგვაჩერდებით, თუ მოგიწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ, არხი და იყავით ჩვენთან.